საქართველოს პრეზიდენტმა ტელეხიტის დროს ქვეყნის საგარეო პოლიტიკაზე გაამახვილა ყურადღება. მიხელ სააკაშვილმა საუბრისას რუსეთში მომხდარი ტერაქტი და ძალადობა დაგმო და ოკუპანტ ქვეყანასთან ურთიერთობის საკითხებსაც შეეხო. ქვეყნის პირველმა პირმა რუსეთი ნიანგ შეადარა, რომელიც საქართველოს ჩაყლაპვას ცდილობს. მიხელ სააკაშვილის განცხადებით, საქართველომ თავი უნდა დააღწიოს ჭაობს, რათა საფრთხეებს განერიდოს. დიდი ხარო ხა იმას ვერ შეჭრა, ამერიკას და იმას ვერ შეყლაპავს ინგლისს და საფრანგეთს. და პოლონეთსაც უკვე კმილები აღარ ყოფნის. მაგრამ ჩვენ მეგობარ ლიტვაზე, ესტონეთზე, ნუ იმათ უკან დიდები უდგას და ჯერ კიდე ყოყბალობს, ჩვენზე ნამდვილად კმილები აქვს. ამიტომ რაც უფრო განერიდები ამ ნიანგს, გაასწრებ იმ ჭაობს, სადაც ის ბინადრობს. ვით უფრო ჩქარა მიხვალ იმ პერიოდამდე, როცა ჩვენი ახმული მიწაზე ყველამ ერთად მივათ, მაგრამ საკმაოდ მივათ ჩვენ ახმული მიწაზე. ჩვენი გაძლიერებით, ჩვენი ვაჭრობის, ჩვენი ახალი გზებით, სათამბჯენებით, ჰიდროელექტროსადგურებით, ახალი უნივერსიტეტებით, ვაჭრობის უსაფრთხოების მუდმივი გამტკიცებით და არა იმით, რომ მოდი ახლა კიდე გავუკიცო, მოდი კიდე ერთი 5-6 ჯერ უღერო თბილისო სულიყო. იქნება ამ რაკმის ეფექტი მოახდინოს ბატონ პუტინზე, არ მოახდინოს. არაფერ კავშირში არ არის ესა ყველაფერთან. ამიტომ და არც რომელიმე ჩვენი პოლიტიკოსის ქალის მომხიბლადობა მისთვის საკმარისი ნამდვილად არ იქნება. ამიტომ სიტუაცია არის და სხვა ჩვენს ახლა პირველად რო ჩავიდა ნოგაიდელეს, ცნობილი ფაქტია, ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ასოციაცია ესრებოდა უშიშრობის საბჭოს რუსეთის გაფართოებულის, რომ ნოგაიდელი შემდეგ ისეთი აჟიტირებული იყო, რომ თქვა, რომ გეუბნებოდით ქართველებს ცეკვების და ცეკვა თამაშის და სიმღერების გადა არაფერზე დიდხანს კონცენტრაცია არ შეუძლიათ. აი მათი კარიკატურული წარმოდგენა და უცებ ამ საქართველოს აღმოაჩინა, რომ ეს გააკეთეს ის, რომ აი სომხეთის პრეზიდენტი ძახს, ჩვენ მაგალითს ვიღებთ საქართველოდან. ხა ძალიან გუყარს ჩვენი მოძმე ქვეყანა. ეს რო ათქმევიო სომხეთის ლიდერს, ეს ძალიან დიდი შრომა გჭირდება. ამაზე ხშირად ხუმრობთ ხოლმე. მოლდოვაში იგივე სიტუაცია, უკრაინაში იგივე სიტუაცია, შუა აზიაში იგივე სიტუაცია. ვერაუდიან ჩვენები ექსკურსიებზე ჩამოსულ სხვადასხვა ქვეყნის მინისტრებს, რომელიც ჩამოდიან აქ, რომ შეისწავლონ ჩვენი რეფორმები.